მერაბ, დამსახურებულად ჩემო ძმაო, ნამდვილად. მადლობა. წლის საუკეთესო მებრძოლი. კი, ნამდვილად. მადლობა ESPN-ს და ESP-ს. გამომიგზავნეს ეს ჯილდო. ჩემს UFC ქანობთან ერთად დაიდგმება ეს მართლა ესეთი აღიარებაა და მადლიერი ვარ ღმერთის, მადლიერი ვარ ყველაფრის და ეს კიდევ პატარა მოტივაციაა, რომ გავაგრძელო ეს შრომა. ეხლა წონისკლებით პროცესში ვარ, კიდევ 5 დღე მომიწევს ამის კეთება, მაგრამ ღირს ამად ღირს ნამდვილად, რომ ესეთი დაფასება მოდის. მადლობა ღმერთს, წავედით. ეგერი.